საჯარო სკოლის მოსწავლეებს ატესტატო გამოცდების ახალ მოდელს თავაზობენ, რომლის მიხედვითაც აბიტურიენტები 2-დან 4 გამოცდის ჩაბარებას შემოდგომაზე შეძლებენ. დარჩენილ 8 გამოცდას კი მაისში ჩააბარებენ. საგამოცდო ციებ-ცხელებისთვის უკვე მომავალი წლიდან არა მე-12 კლასი, არამედ მე-11-ეც მოემზადება. წელს ვინც არის მე-11 კლასში, ეს მოსწავლეები ჩააბარებენ 4 საგანში გამოცდას. Უკვე ოქტომბერში, 2013 წლის ოქტომბერში. ეს გამოცდები იქნება ქიმია, ბიოლოგია, ფიზიკა და გეოგრაფია. ანუ ეს არის ის 4 საგანი, რომლის სწავლებასაც მე-11 კლასში ასრულებს მოსწავლე. Და ლოგიკურია უფრო, რომ დაუშვათ იმ გამოცდების ჩაბარებას, მაშინ როცა უკვე პროგრამა სრულად აქვს დასრულებული და არა ერთი წლის შემდეგ ჩააბაროს. ისიც არის აღსანიშნავი, რომ თუ დავუშვათ რომელიმე საგანს მოსწავლეებს ჩააბარებს მე-11 კლასში, ის ჩვეულებრივად სწავლას აგრძელებს მე-12 კლასში და შემდეგ უკვე შემდეგი გამოსაშვები მეორე ეტაპზე ჩააბარებს იმ გამოცდასაც, რომელიც დარჩება მე-11 კლასში. რამდენად მისაღებია წარმოდგენილი ახალი მოდელი დამამთავრებელი კლასების მოსწავლეთათვის, ან ქონდა თუ არა მათ მოლოდინი იმისა, რომ საატესტატო გამოცდები გაუქმდებოდა, ამაზე თავად მოზარდები საუბრობენ. ჯერ უნდა მომზადებულიყო ბავშვი შესაბამისად და შემდეგ უნდა დარჩენილიყო. ანუ შეიძლებოდა, ვთქვათ, მე-9 კლასის ბავშვები რო არიან, იმათვის დარჩენილიყო. ხა მე-10, მე-11, მე-12-ისთვის მიუღებელია ჩემი აზრით. კარგი იქნებოდა, რომ წელსაც იგივე მეთოდი ყოფილიყო, რაც ვთქვათ, მომავალში იქნება და მოხსნილიყო ეს 8 გამოცდა. მეც ველოდი, რომ აღარ იქნება საატესტატო, მაგრამ მე მივესალმები ამ რეფორმას, ძალიან მიხარია, რომ გაგმიალთვილდება გამოცდების ჩაბარება, იმიტომ ნაწილს ჩავაბარებ ოქტომბერში და ნაწილს უკვე მაისის ბოლოს. და რა თქმა უნდა, სანერვიულოა ეს საკითხი, მაგრამ მაინც მომწონს, იმიტომ რომ ის სტრესი, რაც 8 გამოცდას ახლავს, არა მარტივი 8 გამოცდის ჩაბარება და როცა ნაწილდება ეს წლის დასაწყისზე და დამთავრებაზე, ანუ მე-11-ს და მე-12-ეს, რა თქმა უნდა, კარგია ემოციურადაც, მომზადების კუთხითაც. მთელი ზაფხული შეგიძლია რაღაცა 4-ზე კონცენტრირდე და მერე ის 4 მთელი წლის განმავლობაში დაამუშავო, შემდეგ გაკლდება ეს საგნები და მომწონს ძალიან ეს და მივესალმები ამ რეფორმას. მთელი რიგი მიზეზების გამო წელს საატესტატო გამოცდებს გამოცდების ეროვნული ცენტრი ვერ ჩაატარებს. გამოცდების ორგანიზება სკოლის დირექცია უზრუნველყოფს. ერთიან ეროვნულ გამოცდებს კი, რომელიც წელს ძველი წესით ჩატარდება, კურაციას კვლავაც ცენტრი გაუწევს.